მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება კლიმბის ტარო. ქალწულებისთვის ზოდიაქოს ნიშანი ქალწული, ვინც ხართ აი ამ ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული, თქვენთვის გაიშლება ტარო. Როგორ ხედავს ტარო ქალწულებისთვის გაზაფხულ ზაფხულს? Ნახოთ. Როგორ ხედავს ტარო გაზაფხულ ზაფხულს? Თქვენთვის გაიშლება კლიმტის ტარო, აი ეს უძვირფასესი ტარო. Და შეგუდგეთ საქმეს, ხო? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვინც იმყოფებით ქალწულები, ასე ვთქვათ, და არაქალწულებიც. Და ნახოთ, აბა თქვენთვის რა ინფორმაცია იქნება, რა უნდა გაითვალისწინოთ, ნახოთ. Gazapxuli zapxuli. Gazapxuli zapxuli, vnakhot aba kra khteba ese igi. Kalzulebi. Kalzulebs akt sasauli datsva samqarodan. Sheuzliat tviton sqvebs moushalon nervebi, magram tviton magra arian. Ქალწულები უკმაყოფილოები ჩანან პირად საკითხებთან დაკავშირებით. Და ქალწულებს რაღაცა საკითხი აქვთ გადასაწყვეტი გაზაფხულზე და ზაფხულზე, ზაფხულში. Ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ, რაღაცა სიტუაციაზე ფიქრობს. Შედგას თუ არა ნაბიჯი და რას მოუტანს ეს სიტუაცია, ეფიქრება ამ სიტუაციაზე. Magram rats ar unda iqos, maits imperatori khalia. Ai ak chans, ugos imperatori khali, datsva aqs, sastsauli datsva. Da kidev geonebit nervebs ushlis sxvebs, magram tviton kargat ikneba. Ai kalzulebi. Nakhot ekhla shemdeg. Shemdeg ai ak imperatritsaze shevekitkhot aba. Kalzulebi, tsalkhosha dinebebi. Am imperatori khalistvis tsalkhosha dinebebi. Nu, საერთოდ ქალწული ფიქრია. Ფიქრობს, ანალიზებს. Პრაქტიკული აზროვნება აქვს. Ამავე დროს თეორიულიც. Არ გაურბის გამოცდილებებს. Აინტერესებს ცხოვრება, აინტერესებს საინტერესო მოვლენები. Შეუძლია ჩაიძიროს ვნებებში, მაგრამ გამოვა ისე შრალად, რომ დაიფერთხავს ტანს და მორჩა. Სუფთად გამოვა. Რატომ? Იმიტომ რომ ის აცნობიერებს გონებით. Gonebit amushaveps situatsieps. Sheileba fizikurat chaiziros da isvaros, magram ara goneba aris supta. Rotsa adamiani amas akontroleps, kho titul tavis napits. Chatvalit rom es adamiani ar chaizireba, arasodes vnebebshi. Es adamiani ari phizeli. Mas ardzinavs, rogorc saertot masebi, masebs akhasiatebt. Dzil ღვიძილში ყოფნა და ცხოვრება. Ქალწულს არ ძინავს ძალიან იშვიათად. Ძილი მხედველობაში მაქვს მე ფიქრში წასვლა. Ქალწული აანალიზებს, მაგრამ ფუჭად არ ფიქრობს, არასოდეს. Ფიქრობს, რაც არის საჭირო მისთვის, რაც არის აუცილებელი მისთვის. Ვნახოთ გაზაფხულზე, როგორ ხედავთ ქალწულს. Აი აქ ოთხიანის მონეტები ჩანს, ძალიან ისეთი დამკვირვებელი, ძალიან სერიოზული. Და როგორ იცით, რომ აი მზად არის, რომ გაიღოს თავისი ვნებები, თავისი სხეული, მაგრამ თან ამავე დროს ეს თამაშია, გესმით, თამაშობს. თამაშობს, ეთამაშება, ცეცხლს ეთამაშება. კაცს ეთამაშება, თუნდაც სიტუაციას ეთამაშება. აი ესეთია ქალწული, გესმით. Შეუძლია ნებისმიერ დროს გამოვიდეს იმ სიტუაციიდან. Ანუ ისე რომ პარტნიორი ვერც კი ხვდება, ისე თამაშობს ქალწული. Უნდა შევა ამ სიტუაციაში, უნდა გამოვა, უნდა შევა, უნდა გამოვა. ესეთია ქალწული. Და მე მაგალითად მომწონს ესეთი თვისებების მატარებელი ადამიანი. ქალწული, რომელიც აცნობიერებს ყველაფერს და ვნახოთ ახლა
Gazapulze. Gazapulze. Ak chans kaltsulebis pikri. Kaltsulebis pikri ragatsa situatsiasdan dakavshirebit. Am situatsias toveben. Da pikroben rom ghir chemi gasla, tu is gavides, tu me gavide. Da amjobineben rom tvitun gavidnen. Tvitun gavidnen vinaidan Molodinis regimul opnas verit anen calculebe, da urcemniatrom tvitun gavidin da gantavi subtren ai am sapikralisagan, am situatiisgan. Pikropsom mere drota ganolobashi davtsqnardebi, davmshvidebi da gaivlis da martlats asia, ba vnakhot gaivlis, ratkma unda gaivlis. Amovidan etli. Etli ეს არის ახალი გამოწვევები, ახალი მომავალი, ახალი სიტუაცია. Როცა მზად არის ქალწული, რომ მიიღოს ახალი ურთიერთობა, ახალი სიტუაცია, ახალი ასპექტები. Და იცით რა არის, თან კი კარგი რა არის, იცით რომ აი მზად არის გამარჯვებისთვის, იცით. Პოზიტიურად უყურებს მომავალს, პოზიტიურად. Და რომ ეს იქნება კარგი მომავალი, ეს იქნება მისთვის წარმატებული მომავალი, აი ასე უყურებს მომავალს. Da, ama ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ვუყურებთ ჩვენს მომავალს, ჩვენს ხვალინდელ დღეს. Თუ ჩვენ ცრემლებს დავახვედრებთ ჩვენს მომავალს, მივიღებთ ცრემლებს. Თუ სიხარულით შევხვდებით, მივიღებთ სიხარულს. Იმიტომ რომ სამყაროში ესია დაწერილი, ესია, ესია მიღებული, მსგავსი იზიდავს მსგავს. Ამიტომ სულ მაგას გეუბნებით, რომ აკონტროლეთ თქვენი ემოციები. Ეხლა რაც შეეხება აი აქ პერსპექტივას, არა, პერსპექტივა არა, ეს არის სიტუაცია, რომელიც ქალწულს ელოდება და ქალწული ფიქრობს, როგორ მოვიქცე ამ სიტუაციაში, დაუშვათ ფეხი შევდგი ამ სიტუაციაში, დაუშვათ აღმოჩნდი ამ სიტუაციაში, აი მერე როგორ ვიქნები, აი ამას ყველაფერს აანალიზებს, რისი ქალწულია, ხო? Რისი ქალწულია თუ არ გააანალიზა. Აბა ვნახოთ, მერე როგორ იქნება. Mere როგორ იქნება, აბა ვნახოთ. Საუბრობთ გაზაფხულ ზაფხულზე. Როგორ იქნება და ძალიან კარგად იქნება. Ათიანის თასები, დიდი გამარჯობა, დიდი ზეიმი ელოდება ქალწულს გაზაფხულ ზაფხულზე. Გამარჯობა ყველაფერზე. Გამარჯობა იმ სიტუაციაზე, რაც აშინებდა, რაც აღელვებს ეხლა. Ხო გესმით? Da, წყალქვეშა დინებებზე გამარჯვება, აი ყველაფერზე, ძალიან გამარჯვებული, ძალიან კმაყოფილი. Შეუძლია მას შამპანურის ბოკალი შესვას თამამად, იმიტომ რომ ის ამას იმსახურებს. Საუბრობთ ქალწულზე. Და მესამე არგანი ამოვიდა, ეს არის ხმლების დედოფალი, ხმლების დედოფალი გაღიზიანებული ქალწული. Გაღიზიანებული ქალწული, ნუ არის რაღაცა მომენტები, როცა ქალწული თავის თავზე ფიქრობს, ხანდახან აქვს ხოლმე ესეთი ჩაძირვის მომენტები, რომ იძირება საკუთარ თავში, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები, რატო ვარ მარტო, რატო არავინ არ მიძლებს, რატო ვერავინ ვერ მიძლებს, რატომ არ მყავს პარტნიორი და ასე შემდეგ. Მოკლედ, ამ ყველაფერზე ფიქრობს, ფიქრობს ეს ქალი, ფიქრობს ქალწული და ვნახოთ შემდეგ, როგორ გამოდის ამ სიტუაციიდან. Აქვს მას ბედნიერების პერსპექტივა, აქვს. Ცხვირწინტრიალებს ეს ბედნიერება, მაგრამ არა ურჩევნია აი ამ ფიქრებში იყოს, აი ასე დაძაბოს თავისი ცხოვრება, ასე ანერვიულოს თავისი თავი, ეს ურჩევნია. Უნდა იაზროვნოს, აუცილებლად უნდა იაზროვნოს, აუცილებლად. Აბა ვნახოთ. Თან ეს აზროვნება, იცით როგორია, ეს გამოძიების დონეზე აზროვნება. Აი ქალწულები არიან საკუთარი თავის ფსიქოლოგები. Მათ არ სჭირდებათ ფსიქოლოგთან მისვლა. Თვითონვე უტარებენ თავის თავ სეანსებს. Ქალწულები არიან ძალიან პატიოსანი ხალხი, მინდა გითხრათ. Ძალიან ზედმიწევი პატიოსანი ხალხი, ძალიან პრაქტიკულები. Და მათ არ შეუძლიათ და არც იკადრებენ, რომ ვინმეს ცუდი გაუკეთონ. Რატომ იცით? Რაღაცნაირად აი ითვალისწინებენ სამყაროს აი ამ კანონებს. Თითქოს მათშივე დევს აი ეს კანონები, რომ სხვას რო ცუდს გაუკეთებ, ხო? Თქვენ სხვა გაგიკეთებთ ცუდს. Სხვას რომ აატირებ, შენს აგატირებს სხვა. სხვას რომ უღალატებ, შენს გიღალატებენ. აი რაღაც აი ესეთი ფსიქოლოგია აქვს. ეს მართალია. ეს ესეა. Ქალწული აქ ჩანს, როგორც სუფთა სულის ადამიანი და სამყაროს ძალიან უყვარს ეს ადამიანი რა. Ძალიან უყვარს. Მართალია, თავისებურებები აქვს ქალწულს, მაგრამ აი ძალიან უყვარს.
ძალიან უყვარს ადამიანი. Შეიძლება ბევრჯერ თავში შემოიკრას ხელი, რომ რატო ვარ ასეთი პატიოსანი, რომ აი ვაგებ ყოველთვის ჩემი ხასიათით და აი რატო ვარ ასეთი, მაგრამ მაინც ურჩევნიათ, რომ ისეთები იყვნენ, როგორებიც არიან. Გესმით, უარს არ ამბობენ თავიანთ აი ამ რაღაცა პრინციპებზე, თავიანთ ჩვევებზე, იმიტომ რომ კარგად გრძნობენ, ეს არის მათი სფერო, მათი ინტერესები. Მათ მიაჩნიათ, რომ ეს არის სწორი, ეს არის მართალი. Ისე თუ გინდათ, რომ ერთგული მეგობარი შეიძინოთ, იყოლიეთ ქალწული. Ის იქნება ძალიან პირდაპირი, პირდაპირ მოგახლით და არა ვერაგულად, როგორც შეიძლება სხვა ნიშნის წარმომადგენელმა გითხრათ და უშო ზურგს უკან და არა პირში, ხო, დაგცინოთ. ქალწული ამას არ იზავს. პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ესია, ეს ესია, რას გევხარ, ეს რატო არის ასე, ის რატო და ქალწული ხშირ შემთხვევაში გამოდის ენამწარე, სერვა და ასე შემდეგ. აი სწორედ ამის გამო, რომ პირში მთქმელები არიან. Მაგრამ თუ თქვენ გაუგებთ ქალწულს, ხო, ქალწული არის ძალიან პირდაპირი, ძალიან მართალი ადამიანი და რაც შეეხება გაზაფხულ ზაფხულზე, ქალწულებს უმართლებთ. ქალწულები გამარჯვებულები გამოდიან. სამყარო დგას მათთან ახლოს, იქნება რაღაცა განსაცდელი, იქნება აუცილებლად იქნება რაღაცა განსაცდელი, მაგრამ სამყაროს მადლი ფარავს აიმ განსაცდელს და სამყაროს მადლი თლიანად ასე ვთქვათ წაშლის და გარეცხავს აი ამ განსაცდელს ქალწულებისთვის, აი ამ პერიოდში გაზაფხულ ზაფხულზე. ძალიან კარგი ინფორმაცია, მინდა გითხრათ ქალწულებო და მინდა რომ დაგლოცოთ, რომ აი გაზაფხულ ზაფხული ყოფილიყოს თქვენი მშვიდობიანობის, თქვენი ჯანმრთელობის მოპოვების, თქვენი წარმატების აი თვეები, წელიწადის ეს ულამაზესი დროები, ხო, გაზაფხული ზაფხული. Მერე ისევ ჩავწერ შემოდგომა ზამთარზე, მაგრამ ამ ეტაპზე გაზაფხულ ზაფხულით შემოვიფარგლოთ. Დიდი მადლობა ქალწულებო, რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა და არა მარტო ქალწულებო, რა თქმა უნდა, სხვა ნიშნებოც დიდი მადლობა, რომ მიყურეთ თავიდან ბოლომდე. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, მიმდინარეობდა ტაროს საჯარო გაშლა ქალწულებისთვის გაზაფხულ ზაფხულის პერიოდზე. Მადლობა, შემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა კლიმდის ტარო, აი ეს ულამაზესი ტარო. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. მომწერეთ, ვისაც მოგწონთ რა ეს ტაროზე რა შთაბეჭდილების ხართ, მომწერეთ. თქვენი შთაბეჭდილება მაინტერესებს, როგორ მოგწონთ ეს ჩვენი ახალი ტარო. უკვე მესამე დღეა ვშლი თქვენთვის. მაინტერესებს თქვენი კომენტარები, თქვენი შეკითხვები და აგრეთვე თემატიკაც მომწერეთ, რაზე ჩავწეროთ ვიდეო. ესეც ესე, ხლა რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლია დამირეკოთ და ჩავნიშნოთ იქვე ჩავნიშნოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს გაშლა. იქვე გავშალოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. აი როგორც მე მიყურებთ, ხო, ისე დამინახავთ, თქვენ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.